დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი სამირან გამყრელიძის განცხადებით, დღევანდელი მონაცემებით ქვეყანაში სინოფარმის ვაქცინით აცრილია 17,492 ადამიანი, ხოლო ჯავშანი გაკეთებული აქვს 26,567-ს. მისი განმარტებით საქართველოს სინოფარმის 100,000 დოზა ჰქონდა, რომელიც ვაქცინაციისთვის ორ ნაწილად გაიყო. აცრები ფართოვდება, ამის დამადასტურებელია, რომ ბოლო 4 დღის განმავლობაში ჩვენ ყოველდღიური აცრის რაოდენობა 100-ზედა 4000 და გუშინ უკვე 24 საათში იყო 5761 აცრა, როგორც პირველი, ისე მეორე აცრა. მეორე აცრები უკვე ხორციელდება, მოგესალმებით, ახლა სამი ვაქცინა ადმინისტრირდება ქვეყანაში. ჯერჯერობით სინოფარმზე გახლავთ მხოლოდ პირველადი აცრები და მეორადი აცრები მათზე დაიწყება 25 მაისიდან, ხოლო ფაიზერსა და ასტრაზენეკაზე უკვე მიმდინარეობს მეორე აცრები. დღეს ასტრაზენეკაზე შეუძლიათ ადამიანებს დარეგისტრირდნენ როგორც პირველად აცრაზე, ისე მეორეულ აცრაზე. შემდგომი ფაიზერის შემოსვლა მცირე დოზებით კოვაქსიდან შესაძლებელია იყოს და ჩვენ ველოდებით დამატებით ინფორმაციას კოვაქსიდან, ხოლო რასაც ქვია მასობრივი აცრებისთვის, მოგეცნებათ, რომ სამინისტრო აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს ფაიზერის კომპანიასთან და მესამე კვარტალში დაგეგმილია დაახლოებით ეტაპობრივად 1,000,000 დოზის მოწოდება, ოდესაც ფაიზერზე უფრო დიდი ხელმისაწვდომობა იქნება. ჩვენს მიერ გამოკითხული მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ვაქცინის გაკეთებას არ აპირებს, ნაწილი კი მხოლოდ ფაიზერს უცხადებს ნდობას. არ ვაპირებ. რატო? იმიტომ რომ ჯერ კიდე კვლევის იმაშია, სტადიაში არის და ფიქრობ, რომ ჯერ დავიცით. არა, გენაცვალი არა. არა, არ ვენდო. რა ვიცი, მეშინია და იმიტომ თარა მეტი არაფერი. როგორც მეშინი. ვაქცინები გაქვთ განაკეთებს? ბავშვობაში კი როგორ არა, სკოლაში გვიკეთებდნენ აცრებს და იგი კი როგორ არა და ახლა ამ მომენტისთვის ძალიან მეშინია უბრალოდ, როგორც ადამიანი მეტი არაფერი. ვიცი რომ აუცილებელია და საჭიროა და ყველაფერი ვიცი. ა ვაქცინის გაკეთებას არ ვაპირებ. რატო? რატო და რაღაცა არ მომწონს. ამ ვაქცინის ამბავი ისე მიდის და იმიტომ. აი როგორ მიდის? უყურებ რაღაცა და გაიკეთეს, მერე ისევლე დაემართა ისის გავიგე. მერე ე ვაქცინა კიდო არ არის კარგი ხარისხიანი. იგი არ აქვს მიღებული რასოდახიან მაგას დამტკიცებული არ არის ავტორიზაცია და აი ამიტომ უნდა დავრწმუნდეთ რომ კარგია და მერე კი. ახლა ჯერ არ არის გარკვეული ზუსტად რა, როგორ, რანაირად დამტკიცებული არ არის და მასე არა. ნახოთ, შეიძლება გავიკეთო. ჯერ არ მიწევს ფაიზერს. კი. ფაიზერი ახლა რაღაცა იმ დანაჩეს არცეთ. მხოლოდ ფაიზერს ეგდობით? ну а цел имаше асия софлиоში რომ ყველაზე უკეთესი ვაქცინა არის და ნახოთ რა შედეგს იძამს ახლა სხვა ახლა იგი გუშინ შემეიტანენ რაღაცა ის კიტაის და კაია ყველა ეძახის და ნახოთ რა სიზამს ახლა რა შედეგს იძამს ჩინეთმა საქართველოს სინოვაკის 100,000 დოზა აჩუქა ამ ვაქცინით ადმინისტრირების დაწყება დაგეგმილია მომავალ კვირაში სინოვაკიც ტრადიციულ მეთოდზე დამყარებული ვაქცინაა და გამოიყენება 18 წლის ზემოთ. შეგახსენებთ, რომ სინოვაკს ჯანმოს ავტორიზაცია ჯერჯერობით არ აქვს.